არც ჯარი გვაქვს, არც იარაღი, არც პოტენციალი რომ დავიპყროთ რეგიონი, მაგრამ გვაქვს ცოდნა, მეცნიერება და კულტურა. ეს განცხადება საქართველოს მთავარ სარდალმა სალომე ზურაბიშვილმა ათონელის რეზიდენციაში ქართული ენისა და კულტურის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე გააკეთა. პრეზიდენტის თქმით, ჯარი და იარაღი საქართველოს არც ექნება და ამიტომ უნდა მივაქციოთ ყურადღება ჩვენს ენასა და კულტურას. ჩვენ სხვა არც ჯარი გვაქვს, არც იარაღი და არც გვექნება. არც ის ეკონომიური ძალიან დიდი პოტენციალი, რომ უცებ დავიპყროთ თუნდაც რეგიონი. მაგრამ ჩვენ გვაქვს ის უზარმაზარი, ძალიან ძლიერი იარაღი, რასაც ქვია ცოდნა, მეცნიერება, კულტურა და ძალიან დიდი რეგიონი ამხრივ.